Ირაკლი ალასანია დღეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრმა ავღანეთში ჰელმანდის პროვინციაში მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონის შემადგენლობის დაჭრილი სამხედროები უფროსი სერჟანტი იაგო კაკულია და კაპრალი ერეკლე ხარშილაძე დააჯილდოვა. ალასანიამ ისინი მედლებით საბრძოლო იარისთვის დააჯილდოვა, ორივე სამხედრომ რეაბილიტაციის კურსი გერმანიაში გაიარა, რის შემდეგაც მკურნალობას გორში აგრძელებენ. თავდაცვის მინისტრი დღესვე მედპერსონალს შეხვდა ალასანიამ გორის სამხედრო ჰოსპიტალის ახალი დირექტორი სამედიცინო სამსახურის კაპიტანი ირაკლი კურცხალია წარადგინა. მე მოვინახულე სამი ქართველი სამხედრო, რომლებიც გმირულად ასრულებენ თავის ვალდებულებას ქვეყნის და გლობალური უსაფრთხოების წინაშე ავღანეთში. ორი მათგანი 21 იანვარს დაიჭრა მოწინააღმდეგის ტყვით და მე დღეს გადავეცი საბრძოლო იარის მედალი ამ ორჩვენ ჯარისკაცს. ავღანეთში მივიღე ეს ტრანო და შემდეგ მოხდა ჩემი გადმოყვანა საქართველოში და ანუ საქართველოშიც ჩემნაირ დაჭრილებს და ავღანეთში დაჭრილებს რაო დიდი ყურადღება და დიდი ყურადღებას გვაქცევენ. მადლობელი ვარ ნდობის გამოცხადებისთვის. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ცენტრალური სამხედრო ჰოსპიტალი სავარაუდოდ მოემსახურება ჯარს, იმედივე ექნება, რომ ხარისხიანად მოემსახურებით ჯარს, მათ შორის არ გამოირიცხება სამოქალაქო სექტორთან მჭიდრო ურთიერთობაც. გეტყვით, რომ მკვეთრი საკადრო ცვლილებები არ იგეგმება.